ამდენ საღამოს ლექსით აშართა შაირი ვაი ვერა სახეწოდება ყველა ვერა ქცა მაგინ დალაგდა სათაშინ ბადახში გალეში ბერძენთაგან ერთ-ერთმა ნადიმი არიაო ოგია სწავალში ჭდილი მომინდაო ღმერთებთან მელერსეს შესქერის გამისად მთვარიანს ნამეხარ მთებიდან ქოროფები მოსდევს სომისანი ალაგნი ალალნი არიან და ისა დარაზულ დილექში გოდებსო თოხუმის საგულეს ჩასძახის თეკლათვი ეპოქა თოქმაჩი სოდაში იქმნება იაბოს თოქაოთ რო ექცევა თეკათი მისი მორჯულებაც არ იქნება აისნი ყნოსავენ თოშია ნოხში ვართ ენგურსაც ნაბინდი ხორგივით მოედო თუმცაღა დიადენის სიტყვისთვის შობილვართ დუმილიც რარიგან შეგშვენის პოეტო შავგონმა ცადმისვლის რაღა მედიდა არადა არამწამს ბარძიმში აბები ავარად შობილი უცათი მითიდან უმტრიოდ გუმბათიოს დარებები ჩემსეულ ყიამეთს რა გინდა გამშორდი დაბალო შერცხვევი ოსტატის ხელებთან მაგრიგად მასკადება მკალავებზე ნაშოლტი ჭიდილიც რომ გამიმართავს ღმერთებთან გათენდა აისმა მიაგნო საგულეს აბუჩსაც გონმა კრა რაბედიც ავნებდა საკენკად კაპიკი მიუგდო მსახურებს დუმარეს დუმარედ გამნებდა.